Bejashvili, რომელიც არის უკვე ჩვენთან სტუდიაში, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა, ლევანი დეპუტატი. Ლევან, მოგესალმები და მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. Მე გეგმავდი დღეს, რომ უნდა გვესაუბრა აი ამ კანონპროექტებზე, რომლის განხილვაც იგეგმება სავარაუდოდ პარლამენტში და რა თქმა უნდა ნიკას თავისუფლების თემაზე, რა თქმა უნდა თქვენს პარტიაზე და ასევე სამხედრო წვნასთან დაკავშირებით ქართული ოცნების უარზე. Magram, amasobaši წამოგვეწია NDI-ის კვლევებით, რომელიც მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო უნდა იყოს თქვენთვის, პოლიტიკოსებისთვის და ახლა მინდა სწორედ მოვისმინო შენი აზრი ამასთან დაკავშირებით. Თქვენ რას გეუბნებათ ეს კვლევები, სადაც რომელიც რა თქმა უნდა არ არის კარგი, არც ქართული ოცნებისთვის, არც ოპოზიციისთვის, მაგრამ აი რა სტრატეგიულად რისი შეცვლისკენ გიბიძგებთ ეს ყველაფერი? Პირველი, როდესაც NDI-ის კვლევაზე ვსაუბრობთ, ალბათ უნდა ვნახოთ, რა მეთოდოლოგიით ტარდება ეს კვლევა. Განსხვავებით აირაის კვლევისგან, სადაც აბსოლუტურად განსხვავებული ციფრები იყო, როგორც პოლიტპარტიების რეიტინგის, ასევე მედია რეიტინგის თვალსაზრისით, NDI-ის რეიტინგში განსხვავებული სურათი სწორედ იმითაც არის განპირობებული, რომ კვლევის მეთოდოლოგია დაღებული იქნა სატელეფონო ზარებით მოქალაქეების გამო. Კი, ვიცით ამ მეთოდოლოგიის თაობაზე, ამიტომ ეს თქვენთვის ნაკლებად სანდო გამოდის. Შესაბამისად, როდესაც ქვეყანაში, სადაც ყველა მოქალაქის აქვს განცდა, რომ სუსი და სპეცსამსახურები მათ მოქალაქეებს უსმენენ, ბუნებრივია ალბათობა საღიაზრის და თამამად აზრის დაფიქსირების ძალიან ნაკლებია და თავად კვლევას თუ ნახავთ, იქ საუბარი არის, რომ 86%-მა უარი განაცხადა პოზიციის დაფიქსირებაზე. Ანუ მხოლოდ 84%-მა. Თუ ნახავთ NDI-ის წინა კვლევებს, იქ საუბარი იყო, რომ მხოლოდ 29%-მა, ამ 71%-მა უარი განაცხადა და 29%-მა თანხმობა განაცხადა გამოკითხვაში მონაწილეობის მიღებაზე. Ეს თავისთავად ბევრის მეტყველი არის ეს ციფრები, რომ სანდოობა ნაკლები არის, იმიტომ რომ მოქალაქეებს არ აქვთ ნდობა თავად. Ანუ თქვენ აირაის კვლევები უფრო მოგწონთ, სადაც ბევრად მაღალი პროცენტი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობა. Არა მარტო ამიტომ, იმიტომ რომ მოდით თუ გადავხედავთ პირდაპირ გამოკითხვის მეთოდით მეტი ნდობა არის რესპონდენტსა და გამოკითხულს შორის და შესაბამისად დაცულობაც უფრო მაღალი ხარისხის არის. აქ ამ შემთხვევაში, როდესაც სატელეფონო გამოკითხვა ხდება, ყველამ ვიცით, რომ მოსმენელი გასაგებია, ხა ამ წიაღსვლებში რო არ ვიდეთ და უშოთ მეთოდოლოგიებთან დაკავშირებით, მე მაინც მაინტერესებს, რომელი კვლევაც არ უნდა განვიხილოთ, ლევან, ძალიან დიდია პროცენტი ამ მომრჩევლის, რომელიც არც ერთ პარტიას არ ენდობა, რომელმაც ჯერ კიდევ არ იცის, ვის უნდა მისცეს ხმას. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ოპოზიცია რაღაცას სწორად არ აკეთებს. Არ არის სახარბიელო ჩემი აზრით, არ ვიცი თქვენ შეიძლება გაკმაყოფილებთ და უშოთ ეს მონაცემები, რაც აქვს ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ყველაზე დიდი კვლევის შედეგებიც არ აკმაყოფილებს. Ხადია, მე სწორედ იყო თქვენი პარტიის თავმჯდომარე ჩემთან ეთერში, ჩვენ მასთან ვისაუბრეთ ამ თემაზეც. ეს მაინტერესებს სწორედ, აი რა რისკენ გიბიძგებთ, რა უნდა შეცვალოთ, რა არის ის, რასაც აკლებთ, აი თქვენ როგორც ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი. პირველი, რომ NDI-ის კვლევამაც აჩვენა და აი რა ის კვლევაც სადასტურებდა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური პარტია, მაგრამ ერთიანი ნაციონალური მოძრაობას ეს სტატუსი არ აკმაყოფილებს. ჩვენთვის მთავარი არის ხელისუფლების შეცვლა, პრორუსული ხელისუფლების შეცვლა და ქვეყნის პროევროპულ გზაზე ურყევი დაბრუნება და ევროპული პერსპექტივასთან მიმართებაში კვეთრი ნაბიჯების გადადგმა. განსხვავებით კვლევების მეტყველებს იმაზე, რომ ცალკე არც ნაციონალურ მოძრაობას და არც ერთ სხვა ოპოზიციურ პარტიას ეს არ შეუძლია. ამაზეც თუ ფიქრობთ და თქვენი ფორმულა როგორია? მნიშვნელოვანი არის სხვა ოპოზიციური გაერთიანებების შექმნა, რომლებიც ძლიერად იქნებიან წარმოდგენილი და ხალხის ნდობას მოიპოვებენ, მაგრამ აქაც ფიქრობ, რომ პოლიტიკა შესაძლებელი არის, იმიტომ რომ ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგები, პარტიები, რატომღაც ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის კრიტიკის ნაცვლად ყველაზე ხშირად ერთიანი ნაციონალური მოძრაობას აკრიტიკებენ სხვადასხვა კომპლექსების გამო, მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობასთან საერთო პოლიტიკის სტრატეგიასთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობა ხატი ამ თქვა, თუ არ ვწდები, არის ის ძალა, რომელიც ყველა სხვა დანარჩენს გადაყლაპავს, თუ მოხდება მათთან ინტეგრირებაო და გუშინ რეაქციაში სამომე სამადაშვილმა
Rom საზოგადოებამ დაინახა, რომ ერთიანაციო მოძრაობა არის თანამედროვე პარტია, რომელიც ამომრჩეველთან უშუალო კონტაქტში არის და უშუალო კონტაქტი აღადგინა ამომრჩეველთან ამარჩევნების ზით, 48000 ადამიანმა პარტიები ვერ ღებულობენ. Ანუ ამან არ დაგაზიანათ, რაც მოხდა, იმან ის რაც მოყვა შემდეგ მუდმივად არაფორმალურ მართველობაზე საუბრები, წასვლა პარტიიდან ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანების, რომან გოცირიძე წავიდა, ხატია წავიდა, არ ვიცი, კიდე Istoria are aspectul unde acasă trebuie să auzi la bătut unde ai tăcut. Ertia națională, mădrăba unde gîrquardez dar așa ni tăvi ertia națională mădrăba. Și am întâmplat ertia națională mădrăba. Mes dâmt câtă teliam telebiz gamaloba și gânsa cu tăbii opoziția și copnis perioadă. Vom ei sărari marto talke adamia nebze dâm care boli parte. Ei sări adamia ta ertobliuba patrioti adamia nebze ertobliuba. Vom uita trăci ni tăvi anti xeduabi tăvi anti dâmo câte bolabă bi cu acne sârsulta na mama altă unde acasă bi tămito talke uli adamia ni sârsula ertia națională mădrăba. Verda azar lebze ar Elu de bitron meliat sau a partei, da, da, sau că șecnis politicul. Vime doamne, primesc, tine aveți gădat mulia, aricneba,
ar moiționebe, ne-am gândit totul la da, ar gacua bine, te rog. Ești în Național Mozrobis, electoral. Ești în situație, ești în gonie, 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 ești în Vera persoană gamaurit scout, magram tavari scuara gatari. Chiar de autrom, bolu arce nu mai pieri cât partii asma utanes procentul izrda. Ai rai să arce nu bismi gamaurit de gând. Torment procenti ani, torment procenti ani ratingi conde arce nu bismi de caiz de dor procenti ani ico. Am şemt xoaşi. India iscula bismi xoaşi. 80% procenti de romul mați gaz sa pa sochi dami ico gamu cât xoaşi mați leoba. 80% 80% ico. Da, rodisat totchmet procenti an gamu cât xoaşi. 80% mi-ico este de igiveşe de giari sa mi-top. Acda mi-top mete 100 mileba, minus 2% იყო, ამიტომ ვერანაირ რუკოსვლაზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ დღეს ჩვენი ამ ჩვენთვის ეს თავარი პრიორიტეტი ვერ იქნება რა, რეიტინგს 2%-ით გავზით თუ შევინაშოთ. თავარი არის რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამითარდეს ისე, რომ იყოს ხელისუფლების რეალური ალტერნატივა და ჩვენ სათანადო პროგრამები უნდა შევთავაზოთ საზოგადოებას, რომ მათი რწმენა ჩვენში კიდევ უფრო გავამყაროთ. Კი, და უახლოეს მომავალში როგორც ჩვენ ოპოზიციური პარტიების რწმენა. Კი, ბატონო, თქვენ უახლოეს მომავალში როგორც გავიგე და როგორც ახლა თქვით მდგომარეობით და მე აღვნიშნე ჩვენ გიული ალასანია ჩაგვრთვება თქვენს მერე სწორედ პირდაპირ ეთერში მასთან გავივლი ამ თემას რა მდგომარეობა ახლა და რა ხდება სააკაშვილის თავს აი ეს ფაქტორი და მისი გათავისუფლების გზები რომელიც უკმაყოფილების მიზეზი იყო მელიასთან მიმართებაში და არის სხვათაშორის ახლა ახალ მენეჯმენტთან და პარტიის ახალ თავმჯდომარესთან მიმართებაშიც აი თქვენ თავად კმაყოფილი ხართ იმითი, რაც კეთდება, ან აპირებთ რომ კიდევ რაღაც სხვა გააკეთოთ, მე აღარ გეკითხები ამ გადაღებულს შევარდნა კარების შემტრევა და ასე შემდეგ, ამაზე აღარ ვკითხულობ, მაგრამ აი გაქვთ რაღაც კიდევ სულები დარჩენილი, თუ უკვე ყველაფერი სცადეთ და არ გამოვიდა არაფერი. ბუნებრივია, ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვითარება ძალიან დამძიმდა და შეუძლებელია ხა ბოლო 2-3 თვის განმავლობაში ამ ვითარების გამოსწორება. ჩვენ ვართ ახლა იმ ეტაპამდე, რომ როდესაც მიხეილ სააკაშვილის საქმე უკვე სტრასბურგის სასამართლოში იხილება, ამიტომ ადვოკატების რჩევით და თხოვნით ყველა პოლიტიკური განცხადება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების მოლოდინთან დაკავშირებით შეწყვეტილი გვაქვს და ყველა აქტივობა ასე ყველა აქტივობა მათ შორის იმიტომ რომ ზიანი არ მივაყენოთ საქმის განხილვის საუკეთესო ინტერესებს მაგრამ ვხედავთ რა პროცესებიც მიმდინარეობს და არის პროცესები ის რომელიც რაღაც იმედის საშუალებას გვაძლევს მაგრამ აქ მთავარი სხვა რამე არის ერთი რომ ერთი ნაციონალური მოძრაობა უნდა გაძლიერდეს ისე რომ იყოს ანგარიშ გასაწევი ძალა ქართული ოცნებისათვის მათ შორის აქციების ორგანიზები და ჩვენ ყნებისმიერი გადაწყვეტილებისათვის მზად უნდა ვიყოთ და მზად ვართ ისათვის მიმდინარეობდა საორგანიზაციო სამუშაოები მას შორის ფიზიკურად ორი სამი თვის განმავლობაში კი კლავ არის დღის ეს რიგში ეს ფიზიკური რაღაც გავამახვილებთ ამ ფიზიკურ მზადყოფნაზე და იმიტომ ეს მუდმივად იქნება ორგანიზაციულად ორგანიზაციულად უნდა ვიყოთ მზად იმისათვის რომ მათ შორის საპროტესტო აქციებით მათ შორის ქუჩის აქციებით მოახდინოთ ხელისუფლებაზე ზეწოლა იმისათვის რომ კარგი მოდი მოკლე პასუხი მითხარი იმიტომ რომ სხვა თემაზეც მინდა გადავიდეს თქვენ გჯერათ რომ თქვენ შეძლებთ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება საერთაშორისო აზრის და საერთაშორისო პარტნიორების მობილიზება და წნეხი ქართულ ოცნებაზე კიდევ უფრო გაზრდილი არის, მათ შორის სანქციების საკითხებიც უკვე დაძრული არის და კალაძის და სანქციებაც მოითხოვეთ თქვენ აქცია იყო მერიასთან და დღეს სხვადასხვა იგივე ელენე ხოშტარია მათ ხელისუფლების წარმომადგენელი და სწორედ იმიტომ როგორც ექცევიან მიხეილ სააკაშვილს და როგორი წამება და არადამიანური მოყვება ხოლმე ლევან მინდა რომ თქვენი აზრი მოვისმინო სულ რაღაც 3-ოდე 4-ოდე წუთი გრჩება და მინდა აუცილებლად ვისა უბრალოდ წვრთნებთან დაკავშირებითაც თქვენი აზრი მოვისმინო. აი მოკლედ რომ მიპასუხოთ, თქვენ გჯერათ რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში შეძლებთ სააკაშვილის დახსნას ციხიდან?
მე ვფიქრობ, რომ ეს არის, ეს უნდა იყოს, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მომავალიც მიხეილ სააკაშვილის საკითხის დადებითად გადაწყვეტის გარეშე არის ძალიან რთული და წარმოუდგენელი. ამიტომ ჩვენი პარტიის მთავარი ამოცანა, აი სწორედ ორი ბოლო ორი სამი თვის განმავლობაში ახალი მემარცხენე მთავარი ამოცანა აუცილებლად უნდა გავათავისუფლოთ. უნდა გააკეთოთ. Კარგით. ეხა ვისაუბროთ იმ კანონ პროექტებზე, რომელიც იგეგმება, სავარაუდოდ იქნება განხილული პარლამენტში, მიუხედავად იმისა, რომ დინარაძემ თქვა, რომ ჩვენ ამას არ ვაპირებთ საერთოდ დღეს ასეთი რამ განაცხადა. თქვენ როგორ უყურებთ ამას, რას გეგმავს ოცნება და რა არის ეს თუ რეალურად ასე მოხდა მართლაც, რა მოყვება ამას ყველაფერს? და როგორ დაუპირისპირდებით აი ამ აგენტების შესახებ რუსული კანონის პირველ განხილვამ ჩვენ გვაჩვენა, რომ ხელისუფლება არაპირებს უკან დახევას. და დღეს ამ ბოლო დღეების განმავლობაში გაჟღერებული ეს ახალი ინიციატივა სიტყვის და თავისუფლების, რომელიც სიტყვის და თავისუფლების, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას ასკო ისახავს მიზნად, სწორედ ამით იყო ამით არის განპირობებული, რომ ისინი კვლავ აგრძელებენ ანტიდასალურ კამპანიას და ეს კანონპროექტი ანტიდასალური კამპანიის ნაწილი არის. ეს კანონპროექტი სიტყვა სიტყვით ერთ-ერთში იმეორებს იმ რუსულ კანონს, რომელიც მიიღო რუსეთის ფედერაციამ და პრაქტიკულად ამ კანონით შეწყვიტა და გააუქმა შეკრებების თავისუფლება თავის ქვეყანაში, რუსეთში. ან ხელისუფლება ამ გზასაც გაზარდა ანალოგიური გაბედა ხელისუფლება, როგორ ფიქრობთ ამჯერად? იგივე რომ გავაბედინებთ, გაბედავს, ამიტომ როდესაც ჩვენ არ გავაბედინეთ საზოგადოებამ, პოლიტიკოსებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა რუსული აგენტების შესახებ კანონიდან გამომდინარე, როგორც არ გავაბედინეთ და არ დაუშვით ამის მიღება, თუ ასეთი ერთიანობა გვექნება, ბუნებრივი ვერც ამ კანონის მიღებას ვერ გაბედავენ, ამიტომ ჩვენზე არის დამოკიდებული ჩვენს კონსოლიდაციაზე, ჩვენს სიმტკიცეზე და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ოპოზიციური პარტიების სპექტრის, არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოება ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ესეთი კანონის მიღება არ მოხდეს ქვეყანაში. ეს კანონი სამარეში, სამარეს ასე ვთქვათ, შეუქმნის სიტყვის თავისუფლებას, შეკრებების თავისუფლებას გაუთხეს. შეკრებების თავისუფლებას და პრაქტიკულად დემოკრატიის დასამარებას. კი ბატონო, და დღეს რადგანაც პრესის თავისუფლების მსოფლიო დღეა და მე ვაპირებ, რომ ამაზე ვრცლად ვისაუბროთ, ჩემი კოლეგები იქნებიან გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენთან სტუმრად და ასევე მედია კოალიციის ხელმძღვანელი მამუკა ანდღულაძეც იქნება ჩვენთან. თქვენ მინდა დღეს რა არის თქვენი სათქმელი მაშინ, როდესაც ნიკა გვარამია უკანონოდ არის ციხეში, აი ამ დრომდე ერთი წელი გადის რამდენიმე დღეში და ნიკა ისევ ციხეშია. Ну, როდესაც საუბრობთ მედიის თავისუფლებაზე, ყველა მიცით რა მდგომარეობა ამხრივ საქართველოში, როდესაც პრაქტიკულად ყველა ოპოზიციური არხის დამფუძნებელი მენეჯერი იდევნება მათ მიმართ, სისხლის სამართლის საქმეები არის აღძრული, როდესაც მთავარი ოპოზიციური არხის მენეჯერი ნიკა გვარამია ციხეში არის აბსურდული ბრალდებით. დღეს ჩვენ ნახეთ, რომ გერმანელი ბუნდესტაგის კანონმდებლებიც კი არ შეუშვეს მასთან, ანუ ხელისუფლება პირდაპირ ავტორიტარული რეჟიმის ფორმით მართავს და ჩვენს უცხოელ პარტნიორებსაც კი არაძლევს საშუალებას მოინახულო ნიკა გვარამია, მედიის ოპოზიციური მედიის მთავარი მენეჯერი. ამიტომ ხედავთ, რომ დღეს ქვეყანაში მიუხედავად ოპოზიციური არხების მრავალფეროვნებისა, ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ მედია თავისუფალი არ იყოს, პრესა თავისუფალი არ იყოს, მაქსიმალურად გაკონტროლდეს, არის მცდელობები შესაბამისი საკანონმდებლო აქტების მიღების და ჯარიმების გაზრდის, კომუნიკაციების კომისიის ყველა მეთოდით ეძლევს გადააქციეს. ამიტომ ერთის ხრივ საუბრობთ მედია თავისუფლებაზე, მაგრამ რეალურად ამ მედია თავისუფლებისათვის არანაირი პირობები არ იქნება, პირიქით ყველა ფერი კეთება იმისათვის, რომ შეზღუდვები გავრცელდეს. ამიტომ ქვეყანაში ეს ინდექსი მედია თავისუფლების არის ძალიან დაბალი, ეს არის დემოკრატიის ხარისზე გავლენას იქონია, გავლენა აქვს თავისთავად. ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ხელისუფლებას ჩამოშორდეს ქართული ოცნება, რომელიც არის მთავარი წინაღობა ქვეყნის დემოკრატიული განვითარების და მედიის თავისუფლების. მადლობა ძალიან დიდი ლევან იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ლევან ბეჟაშვილი იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა შეგვიძლია უკვე ჩავთოთ მიხეილ სააკაშვილის დედა გიული ალასანია პირდაპირ ეთერში. ქალბატონო გიული.